შეპესა მადლზე ჯიხურების გაცემის ნებართვა გააპროტესტეს ნაციონალურ მოძრაობაში. Როგორც პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე გიგა შუშანიამ განაცხადა, გადაწყვეტილება პოლიტიზირებულია და პატრიოტთა ალიანსთან გარიგებას უკავშირებს, რადგან საქმის უკან სწორედ პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გოჩა თევდორაძე დგას. მერიაში კი ნებართვის გაცემა სასამართლოს შესაბამისი გადაწყვეტილებით ახსნეს. Ფირმა, რომელიც ჯიხურების ჩადგმას განახორციელებს, მის უკან დგას პატრიოტთა ალიანსის აღმასრულებელი მდივანი გოჩა თევდორაძე და საეჭვოდ უკავშირდება ამ მოვლენების ფორსირება ბორჯომში განვითარებულ მოვლენებს, როდესაც პატრიოტთა ალიანსმა და ქართულმა უცნებამ თანამშრომლობით მოახერხეს საგრებულოს თავმჯდომარის გადაყენება და უმრავლესობის ფორმირება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ შეუძლებელია ერთის მხრივ ქალაქის მერი იძახოდეს, რომ იერსახეზე ზრუნავს ტურიზმის განვითარებაზე და მეორეს მხრივ ქალაქში აბრუნებდეს აი ამ ჯიხურებს. მერიამ შეთავაზა შეპეს მადლს მორიგება, რამოდენიმე ადგილი თუ არ ცდები, სამი ადგილი დათმოკიდა შეპეს მადლმა, მათ შორის ერთ-ერთი ჭავჭავაძის ქუჩაზეც არის დათმობილი. ეს ყველაფერი ხდება სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე. სასამართლომ ჩათვალა, რომ იჯარის ხელშეკრულების გაუქმება იყო უკანონო და დაავალა მერიას სახელშეკრულება ურთიერთობის აღდგენა შეპეს მადლთან. მერიამ აღასრულა, რა თქმა უნდა, სასამართლოს გადაწყვეტილება, თუმცა სასამართლოს გადაწყვეტილების და მიუხედავად მხარეთა შორის მოხდა მორიგება და რამოდენიმე ადგილი, სადაც მოძრაობა შეუძლებელი იქნებოდა, თუ კი ჯიხური ჩაიდგმებოდა, დათმო შეპეს მადლმა და სანაცვლოდ ჯერ კიდევ არ არის ადგილები შერჩეული